კადეთთა სამხედრო ლიცეუმის ინიციატივით ქუთაისის მერიის მხარდაჭერითა და აიპ სპორტულთა წესებულებათა გაერთიანების ორგანიზებით ბავშვთა დღისადმი მიძღვნილი გარბენი მოეწყო. მასში კადეთთა სამხედრო ლიცეუმის საჯარო და კერძო, ასევე სპორტული სკოლებისა და სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ზონალური ტურნირის გამარჯვებულები, ასევე ვანის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები ჩაერთნენ. გარბენი პარლამენტის ყოფილი შენობის მიმდებარე ტერიტორიიდან დაიწყო და კიკვიძის სახელობის სკვერში დასრულდა. აქვე გამარჯვებული მონაწილეების დაჯილდოებაც მოხდა. ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მოეწყო გარბენი, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ კადეთთა სამხედრო ლიცეუმი, საჯარო და კერძო სკოლები, ასევე ჩართული იყო სპორტული სკოლები და ჩამოსული იყვნენ სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ზონალური გამარჯვებულები ვანიდან, ნოვემბერის საჯარო სკოლიდან. გარბენი მოეწყო ავტოქარხნის ხიდიდან და ფინიში იყო კიკვიძის სკვერში. ტურნირი ყოველწლიურად ტარდება, ტურნირი ჩატარდა კადეთთა სამხედრო ლიცეუმის ინიციატივით, მერიის მხარდაჭერით და აი სპორტულ დაწესებულებათა და გაერთიანების ორგანიზებით. ჩემთვის ეს ოლიმპიადა არის პირველი, ეს წარმატება. პირველად გავედი ამ ოლიმპიადაზე, მაგრამ სხვა გზებს მაქვს მიღებული მონაწილეობა და გამარჯვებებიც ჰქონდა. ძალიან ვარ გახარებულები და დიდი მადლობა ამ ჯილდოსთვის.